Kasul Kuyraşı, prezidentime şehit kalamış cavde bulabı, Gigi Ugulava da Irakli Okruvaşı. Romata Gatavis Kulebasaz politvati enrevi statusi titkhovda opozitsiya. Martveli gundi ariziarebda da ariziarebs am shepasebas. Prezidentis ertpironuli gadatsqotelebit orive patimari tavisuphali. Tumtsa rogorc Salome Zurabishvilma ganmarta, amas aketebs mkholod ქვეყანაში სიმშვიდის თანხმობისა და კონსენსუსის უზრუნველყოფისთვის და ართვის აღნიშნულ დამნაშავეებს პოლიტიკურ პატიმრებად. მისი სიტყვებით მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში პოლიტიკური სტაბილურობას და მოახლოებულ არჩევნებს ხელი არ შეეშალოს. გარდა ორი აღნიშნული პირისა, ოპოზიცია პოლიტპატიმრად თვლის გიორგი რურუასაც, რომელიც იარაღის უკანონოდ ფლობის შენახვისა და ტარების ბრალდებითაა დაკავებული. მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელ სასამართლო პროცესზე გიორგი რურუა მოსამართლე კვლავ პატიმრობაში დატოვა, ლეიბორისტული პარტიის ოფისში შეკრებილი პოლიტიკოსები ითხოვენ მის განთავისუფლებას. შეუშლის თუ არა ხელს პატიმრის ფაქტორი საკონსტიტუციო ცვლილებების გატანას, რა პოზიცია ექნება მართულ გუნდს და როგორ განვითარდება პროცესები, ვისაუბრებთ პარლამენტის ვიცე-სპიკერთან, გიორგი კახიანთან. შემდეგ კი ეთერს გავაგრძელებთ გოგა ხაინდრავასთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი იმ ინიციატივით, იმ საარჩევნო ინიციატივით, რაც ქართული ოცნების გუნდმა მოამზადა, უგულისხმობს საკონსტიტუციო ცვლილებას, პარალელურად მიმდინარეობს პოლიტიკური პროცესი. ჩვენ ვხედავთ, რომ პრეზიდენტის გარდაცვალებით დიდი წინააღმდეგობა მოიხსნა, ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმრების თემაზე სპეკულაციის მიზეზი აღარ არსებობს. მაინტერესებს თქვენ ეს პროცესი ქართული ოცნების მიერ იქნება წარმართული თანმიმდევრულად, გულისხმობ ამ საარჩევნო ცვლილების, საარჩევნო სისტემის შესახებ ცვლილების გატანას და მხარდაჭერილი თუ დამოკიდებული ხართ ერთგვარად რაღაც პოლიტიკურ პროცესზე. მოგესალმებით გურა, მოგესალმებით ტელემაყურებელს. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიქნებით თანმიმდევრული იმ გადაწყვეტილებებში, რომელიც მივიღეთ და რა თქმა უნდა, ის დაპირება, რაც ამ შეთანხმების შესრულებასთან არის დაკავშირებული, ჩვენი მხრიდან რა თქმა უნდა ამას შევასრულებთ. ეხლა ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს ჩვენ ერთი რაღაც, რომ როდესაც საუბრობთ შეთანხმებაზე, რაზე არის საუბარი. მე შემიძლია ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვთქვა, რომ უახლოეს ჩვენი ქვეყნის უახლოეს საპარლამენტო ცხოვრებაში და ისტორიაში მსგავსი რა არ ყოფილა, როდესაც ფაქტიურად მთლიანად პოლიტიკური სპექტრი შეთანხმდა ერთ საარჩევნო სისტემაზე და არსებობს კონსენსუსი საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ ყოველთვის იყო ამ თემებზე განსხვავებები და ყოველთვის, ესე ვთქვათ, პოლიტიკურ ჯგუფებს შორის ამ საკითხზე რაღაც კონსენსუსის მიღწევა იყო შეუძლებელი. პირველად ხდება უახლოესი წლების და უახლოესი ისტორიაში ჩვენი ქვეყნის, როდესაც ჩვენ ამაზე შევჯერდით. და დღეს, როდესაც აი ესეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, ესეთ მნიშვნელოვან შეთანხმებას და შეთანხმებას, რომელიც უნდა ვთქვათ, რომ ხელისუფლების მხრიდან გადადგმული ნაბიჯების შედეგი არის. ჩვენ მაქსიმუმი გავაკეთეთ იმისათვის, რომ ეს შეთანხმება შემდგარიყო, იმიტომ რომ კარგად ცითით თქვენ, რომ ჩვენი შემოთავაზება ეს არ ყოფილა, ეს იყო ოპოზიციის შემოთავაზება 120-ზე და ჩვენ ეს გავითვალისწინეთ და ჩვენ ამას დავთანხმდით. და დღეს საუბარი იმაზე, რომ მხოლოდ იმის გამო, რომ აი დღეს სასამართლოს გადაწყვეტილება გამოცხადდა, რომლითაც გიორგი რურუას ახკვეთი ღონისძიების სახით ისევ პატიმრობა დარჩა, ხო? და მით უმეტეს ჯერ არც ვიცით საბოლოო გადაწყვეტილება სასამართლო რას მიიღებს. საუბარი იმაზე, რომ ამის გამო ჩვენ ინიციატივას ხარს დაუჭერთ, ეს აი ბილათ რო ვთქვათ, არის უპასუხისგებლობა და აი სერიოზული პრობლემა არის ოპოზიციის იმ ნაწილისთვის, რომელიც მართლა საბოლოოდ გადაწყვეტს და ამ ინიციატივას ხარს არ დაუჭერს, იმიტომ რომ ეს მათთვის იქნება ძალიან დიდი პოლიტიკური პასუხისგებლობა. ჩვენ რა თქმა უნდა ვართ ერთგული იმ შეთანხმების რაზე საქმემდე ვისაუბრეთ და რა თქმა უნდა ჩვენ ამ ინიციატივას ხარს დაუჭერთ. თუმცა მე მგონი ამაზე ბევრი დიახ, როგორ არის კალენდარი, ანუ რა დრო და რა ეტაპებია საჭირო იმისთვის, რომ ეს პროცესი წავიდეს, ანუ საჯარო განხილვა როგორ მოხდება, კენჭის ხაზზე საკითხი როდის გავა, როდის გვეცოდინება ჩვენ, ანუ ეს დღე როდის დადგება ერთის მხრივ და მეორე როგორ იქნება ფორმულირებული ეს ცვლილებები, როგორ არის ბლოკების საკითხი, იმიტომ რომ ოპოზიციამ დღეს უკვე დაიწყო პრაქტიკულად საუბარი და დაანონსა მაჟორიტარების საკითხზე, მაჟორიტარო ოლქებში კანდიდატების წარდგენაზე და საუბრობენ იმაზე, რომ მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ერთიანად ამის წარდგენა, ანუ ბლოკების ესე ვთქვათ გაუქმებას თუ გეგმავთ და შემდეგ ეს ხო არ მოვა წინააღმდეგობაში აი მაჟორიტარების საკითხთან, როცა ისინი ერთად გეგმავენ
ჯერ განხილვას რაც შეეხება დროებით შეჩერებული იყო ამ საკონსტიტუციო ცვლილების განხილვა გამომდინარე იქიდან რომ სამართლებრივი თვალსაზრისით ჩვენ ამის შესაძლებლობა არ ქონდა იმიტომ რომ კონსტიტუციური დათქმის თანახმად საგანგებო მდგომარეობის დროს განხილვა ჩერდება როგორც კი საგანგებო მდგომარეობა დასრულდება და იცით თქვენ რომ საგანგებო მდგომარეობაზე უკვე განცხადება გაკეთდა რომ იგი აღარ გაგრძელდება ანუ 23 რიცხვიდან ჩვენ უკვე გავაგრძელებთ კონსტიტუციური ცვლილების განხილვას ისე როგორც კონსტიტუცია ამას მოითხოვს თავიდან იქნება საყოველთაო სახალხო განხილვა უბრალოდ ეს პროცესი დაწყებულია და უბრალოდ გარკვეული დრო ჭირდება იმას რომ ეს პროცესი დასრულდეს და ამის შემდგომ იქნება საპარლამენტო განხილვები საპარლამენტო განხილვები მოგესმენთ სამი მოსმენა არის ამისათვის საჭირო და დაახლოებით აი ივნისის მეორე ნახევარში ჩვენ უკვე რა თქმა უნდა თუ ოპოზიციის მხრიდან ისევ და ისევ ამას ვიმეორებ რომ მარტო უმრავლესობის ხები არ არის საკმარისი თუ ოპოზიციის მხრიდან მას ხარდაჭერა ექნება უკვე ივნისის მეორე ნახევარში ჩვენ გვექნება კონსტიტუციაში ასახული ის შეთანხმება, რაზეც აი მთელი ამ ხნის განმავლობაში საუბრობდით. რაც შეეხება ბლოკების გაერთიანებას და ასე შემდგომ, ბლოკების გაერთიანებაც ეს იყო ოპოზიციის მხრიდან მოთხოვნა და ჩვენ ამაზეც კი წამოვედით. ამასაც კი დავთანხმდით, რომ კი ბატონო, თუ მათ სურთ რომ იყო არც უნდა არსებობდეს, თქვა ამ ერთჯერადად გარდამავალ ეტაპზე ბლოკებად გაერთიანების შესაძლებლობა, ამის შესაძლებლობაც იქნება. თქვენ თვითონ რომ ფაქტიურად ბარიერიც არის 1%-იანი ბარიერი, ხო, მინიმალური ბარიერი, რომელიც შეთანხმების შედეგად გადაწყდა და ჩვენ ამასაც დავთანხმდით. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ბლოკებით გაერთიანება იქნება და ოპოზიციის რა გადაწყვეტილებას მიიღებს, თქვა თუ ერთიანი გუნდის სახით წარდგება და მთელ ამ ოპოზიციურ გაერთიანებას ეყოლება მხოლოდ ერთი კანდიდატი, სიმართლე გითხრათ, მე ცოტა აი რთულად წარმომიდგენია ესეთი რამ. ჩვენთვის სიმართლე რო თქვა, ხელისუფლებისთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ეხა ოპოზიცია საერთო კანდიდატი ეყოლება თუ სალსალკე კანდიდატებს დააყენებენ, დარწმუნებული ვარ, არ მინდა ზედმეტად თვით დაჯერებულად გამოვიდე, მაგრამ ესე მგონია, რომ ჩვენ ამარჩენ მაინც გავიმარჯვებთ მიუხედავად იმისა როგორ ესე თქვა დააყენებენ თავის კანდიდატებს მაგრამ მე ესე მგონი არა თვითონ ოპოზიციის შიგნით აი რა სურათია რომ ეს რომ ესე თქვა აღწევთ ხო მე მგონია რომ აი ეს თამაში ანუ ის რომ თითქოს ოპოზიციას ერთი საერთო კანდიდატი უნდა ყავდეთ ეს არის ნაციონალური მოძრაობის მხრიდან სხვა პარტიებზე თავს მოხვეული თემა იმიტომ რომ ესეთი მიდგომა მათ ჩემი გამოსახედიდან მათაცობთ და ეს იქნება დამღუპველი იმ პოლიტიკური ჯგუფებისთვის ანუ ოპოზიციას რო გადავალო თვალი იქ არის ნაციონალური მოძრაობა და მასთან ასოცირებული ჯგუფები და არის რამოდენიმე პარტია ხო რომელიც ჯერ კიდევ არ მოიაზრება ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად აი მე მაგალითად ვერ წარმომიდგენია როგორ შეიძლება თქვა ახლების და აი ამ ესე თქვა ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ ჯგუფს ერთი კანდიდატი ყავდეთ და ერთ საერთო იმაზე ესე თქვა კანდიდატზე იმჯობონ, იმიტომ რომ ეს ფაქტურად რას ნიშნავს, რომ ანუ ახლების კანდიდატს ნაციონალების ხარდაჭერა უნდა ჰქონდეს, ან პირიქით ახლების ამომრჩეველმა მხარი უნდა დაუჭიროს ნაციონალების კანდიდატს. ანუ ეს აი გუნდებისთვის იმ პოლიტიკური ესე თქვა ჯგუფებისთვის, რომლებიც ჯერ კიდევ არ ასოცირდებიან ნაციონალურ მოძრაობასთან, ეს იქნება მათთვის დამღუპველი და მე არ ამგონია, რომ ეხლა იქ საღად მოაზროვნე ადამიანები არ იყვნენ, რომლებიც ამset რამეს არ დაუშვებენ. ეს ჩემი გადმოსახედიდან ვიძახი ამას, იმიტომ რომ მე მართლა ვარ მონდომებული, რომ ოპოზიციური ოპოზიციის ესე თქვა რიგებში მართლა იყვნენ ისეთი პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობის რაღაც სახით განსახიერება არ იქნებია და რომელთანაც შესაძლებელი იქნება კონსტრუქციული დიალოგი უკვე მომდევნო პარლამენტში. ამიტომ ამ თვალსაზრისით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნუ რთულად სათქმელია საბოლოოდ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ეს პოლიტიკური ჯგუფები, თუმცა ჩვენთვის პირადად ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ერთ და მეორე შემთხვევაში დარწმუნებული ვარ. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო გიორგი ჩართვისთვის. ჩვენ გავაგზელებთ ზღადია ამ თემაზე საუბარს და შემდგომ გამოხმაურებას. მადლობა კიდევ ერთხელ. სტუდიაში ყავს შემოგვიერთა გოგა ხაინდრავა. ბატონო გოგა, მოგესალმებით. გავაგზავნოთ წინა რესპონდენტის თემა და ვისაუბროთ დღეშეფნე პოლიტიკურ ვითარებაზე და მიუხედავად იმისა, რომ პარასკევს საღამოს სალომე ზურაბიშვილის განცხადებით მოიხსნა ის საკითხი, რაც იყო მთავარი სპეკულირების საგანი, პოლიტპატიმრების ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრების თემა, მართველი გუნდი აკეთებს ყველაფერს და ამას დაუჭირა მხარი სალომე ზურაბიშვილმა, რომ არ იყოს წინააღმდეგობა და მშვიდობიანად ჩატარდეს არჩევნები. თქვენ რჩება თუ არა შტაბეშტილება, რომ ეს არ შედის ოპოზიციის მიზნებში, ჩვენ გვაქვს სხვადასხვა საბაბით გარკვეულ დესტრუქციასთან საქმე
და პოლიტიკური პროცესი არჩევნებამდე შეიძლება მაინც არაპროგნოზირებადი იყოს. Ну, ვითარება ორნაწილად უნდა გავყოთ. ჯერ ესეთ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. არის საერთაშორისო ვითარება მსოფლიოში და ყველანი ხედავთ, რომ ძალიან ძიმე ვითარებაა და ამ პანდემიამ განსაკუთრებით აჩვენა ის ძალიან დიდი შავი ლაქები, რაც მსოფლიო პოლიტიკაში არსებობს. მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ესე დეგრადირებული მსოფლიო პოლიტიკა არასოდეს არ ყოფილა როგორც ახლა, იმ გამოძახილების მიხედვით რაც შეგვიძლია ვთქვათ. საქართველოსთან მემართებაში, იმიტომ რომ 200 ქვეყანა მსოფლიოში და ყველას თავის პრობლემები აქვს და ამდენად დიდი ყურადღება ვთქვათ ისე წრილმანებზე, როგორცაც ახალი ლაპარაკი. და მეორე არის შიდა. Ну, ეხლა ვინც ცოტა მაინც იცის ქართული პოლიტიკა, მშვენივრად ესმის, რომ ეს ტერარიუმი, რომელიც შეკრებილია და ლეიბორისტული პარტიის ოფისში, არანაირ ერთობას არ წარმოადგენს. იქ შავი ჭირივით ვერიტანენ ერთმანეთს. ადამიანები და ეს მე ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ მე მაგათ ყოველას ვიცი, რომ პრაქტიკულად თითქმის ახლა იქ არიან საერთოდ შემთხვევითი ადამიანები, მაგრამ ძირითადი ბირთვი ვინც არის, ნუ ახლა ავიღოთ შუაში მჯდომი, ვისაც ასე ვთქვათ ქართულ თანამედროვე ენაზე ჟარგონზე რო ვთქვათ პარადე მიიყავს. შუაში ზის ბურჯანაძე, პუტინის მეგობარი და გვერდზეუსის გრიგოლ ვაშაძე, პუტინის თანამშრომელი, როდესაც პუტინი პოლკოვნიკი იყო. ეხლა ნუ წარმოიდგინეთ ეს როგორი ვითარებაა. აქ იძის ბოკერია, რომელიც ევროპას და ამერიკას აწვება. იქ იძის ვაფშე царსული, რაღაცა царსულის აჩრდილი ასათიანი, ასე. და ნუ აქ იძის ვაშაძე, რომელიც ტესტებს დაძლევს. ეს მოთხოვნა რომ გიორგი კახიანმა თქვა, იყო რომ მოგადეთ ბლოკების შევინარჩუნოთ. ანუ როგორ ფიქრობთ ახლა? ეს შეუძლებელია. სტილობს გაერთიანება. არა, ესენი ვერ გაერთიანდებიან ვერასოდეს, იმიტომ რომ იმდენად აცდენილიანია ერთმანეთს მენტალობით, царსულით. შავი ჭირივით ვერიტანე. ძალიან რა კიდე ეს შესწორება მუშაობთ ახლა რომ ქვეყანა ცდილობს რომ გაიტანოს ის საარჩევნო შესწორება რომ პროპორციული ნაწილი საარჩევნო სიის იქნება უფრო დიდი რჩება სულ რაღაც 30 ოლქი თუ შეთანხმება მოხდა ამ ოლქებზე თუ მოხდება. არანაირი შეთანხმება იქ შეუძლებელია რომ შეთანხმება მოხდეს და ეს ძალიან კარგად ესმით. ძირითად ნაწილს იქ აურობის ვთქვათ ნამდვილად არაფერში არ ჭირდებათ არჩევნები იმიტომ რომ არანაირი ვთქვათ აზრი არ აქვს მაგათთვის არჩევნებში მონაწილეობის. იქ არის რამდენიმე ჯგუფი, ვისაც პატრონი ყავს, პატრონი ყავს რუსეთში, პატრონი ყავს ამერიკაში, პატრონი ყავს ევროპაში. დანარჩენები არიან უპატრონოები, ვინც ამათ გარშემო არიან შეკრებილები, იმიტომ რომ მაგათ არავინ არ იცნობს საერთოდ. ეხა 28 პარტია არის იქ შეკრებილი, აქედან ამ 28 პარტიიდან დაახლოებით 20 საერთოდ არ ვიცით ვინ არიან, მით უმეტეს რომ პარტია არსებობს, ეგეთი ის არ გაგვიგია რა. ეს კიდევ ქონათ მათ შეკრება და დღევანდელი არ ყოველ დღე ექნებათ, იმიტომ სხვა გამოსავალი არა. ერთადერთი შანსი რომ ტივტივებდნენ დღეს პოლიტიკურ ზედაპირზე ეს არის აი ეს ლეიბორისტული პარტიის ოფისი. სხვა არავის შემთხვევაში არანაირი დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო, ანუ რაც დარჩა მას შემდეგ რაც ეს პოლიტიკური პარტიის წევრები გამოუშვეს ციხიდან. ეხა საკითხი გადადის გიორგი რურუას შესახებ, ისინი ამობენ, რომ ისიც არის პოლიტპატიმარი, შეთანხმების ნაწილია მისი გამოშვებას, თუმცა რა დღეს ჩატარდა სასამართლო, ჩვენ ნახეთ, რომ სასამართლომ იგი არ გაათავისუფლა წინასწარი პატიმრობიდან. მიგაჩნია თუ არა, რომ ეს საკითხი შესაძლებელია გადაწყდეს იგივენაირად, რაღაცა ფორმით, ანუ მანდატოვოს საპატიმრო, როგორც მოხდა ეს წინაპირების შემთხვევაში, თუ ეს არის ერთგვარი სპეკულაციის საგანი იმისთვის, რომ კვლავ გაგრძელდეს კონფრონტაცია. მე არ ამგონია, რომ ეს მაგათ ინტერესებს შედიოდეს, ან საერთოდ ვინმეს ინტერესებს შედიოდეს, იმიტომ რომ ისევე როგორც მერაბიშვილი, რომელიც მესამე გვამია, ეხლა ორი გვამი უნდათ მიიღეს. ეხლა მესამე გვამია ოქროვაში მერაბიშვილია, არაფერში არ ჭირდება დღევანდელ ოპოზიციას, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ ტვირთი. ისევე როგორც ოქროვაშვილი და ისევე როგორც უგულავა, ეს არის მხოლოდ ტვირთი. ეხლა უგულავა რო ხაზინის ქურდი ეს იცის რიშმაც, კულკუბილიუსმაც, შენც მეც და მთელმა საქართველომ. აქ ეხლა კითხვის ნიშნები არ დგას. მაგათ ერთი რამე ახსენდებათ. ეს არის ის გაგძელება, ვთქვათ, იმ ქართული ისტორიის, როდესაც გარბოდნენ ირანში, ოტომანის იმპერიაში, რუსეთში, ეხლა იქით გარბიან, აქით გამორბიან. ეს არ არის მათი სამშობლო. მათ ავიწყდებათ, რომ გადაწყვეტილებას ქართველი ხალხი და ქართველი ამომრჩეველი იღებს და არა კუბილიუსი და თუ გინდა რიში, რომელიც ძალიან დიდი თანამდებობის პირია ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩემის აზრით ესიც მეტყველებს იმაზე, რითიც დაიწყე, რომ რა ვთქვათ მდგომარეობაში არის.
სოფლიო პოლიტიკა და რას წარმოადგენს რევანტენი სოფლიო პოლიტიკა, რომ აი ესეთი მაღალი თანამდებობის პირი, აი ესეთ რაღაცაზე, ნუ აი საერთო წარმოუდგენელია. ეს იგივეა ლინკოლნი რო გა იმას რა ქვია, გააცოცხლო ეხლა და იმაზე რო დარდობდეს, რა ქვია, სავჩენკოს. Ну чем-то сейчас უფრო გასაგებია, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ და გავშიფრეთ არაერთხელ ის ლობისტური კონტრაქტები და ის მექანიზმები, რითაც გასაგებია ჩვენ ერთხება ამერიკის შიდა პოლიტიკის ნაწილი. რა ქვია, შიდა არანაირი შიდა პოლიტიკის სულ არანაირი შიდა პოლიტიკის ნაწილი არ ხდება. არ ექნება ეს შიდა პოლიტიკის ნაწილი იქ ეკონომიკური საკითხები, ყველამ კარგად იცეს ახლა ფრონტერად, მე ეკონომისტი არა ვარ, მაგრამ ანუ ნათლად ჩანს ახლა ეგ რა ხდება. ეს არ არის შიდა პოლიტიკის ნაწილი. იქ არის გააფთრებული ბრძოლა, მიდის ახლა ამერიკაში ხედავთ თქვენ ჩვენ სულ ყველანი ახლა გუშინ წინ ობამას გამოსვლა იყო და საერთოდ რა ხდება იქ ხო ტრამპთან მიმართებაში და ესეთი დაპირისპირება ვთქვა. ჩვენ უნდა დავანებოთ ამას ყველაფერს თავი, მაგრამ თავიანთი ამორჩეველი მიხედავს, რისაც მოკითხავენ, კუბილიუსაც მოკითხავენ, რატო იცავდა რუსეთის გრუს წარმომადგენლებს საქართველოში ან კრიმინალებს. იმათ მოკითხავს თავისი ამომრჩეველი. თავის ამომრჩეველის მოკითხავს და მათი მოწინააღმდეგეები, იმიტომ რომ შემდეგი არჩევნები ხომ მოვა? მარტო აქ ხარ, იქაც მოვა არჩევნები და კითხავენ, რომ კი მარა თქვენ кайდეთ მომიშილებო ამ პატარა საქართველოს, რომელიც ჩვენი ერთგული პარტნიორია, რომელიც ვთქვათ ეგეთი კონტრიბუცია, როგორც საქართველოს არავის არა აქვს, ვთქვათ ამ საერთაშორისო მისიებში ყველგან ხარს გვიჭერენ, ყველანაირად ჩვენ გვერდზე დგან, რას ერჩოდით, რა გინდო ვისი გულისთვის? მაგრამ ამას თავი დავანებოთ, იმათ ხვები მიხედავენ. ეხლა ეგ ჩვენი ვთქვათ დონე არ არის ეხლა, ნუ იქ ეს ძალიან მაღლა არის და მაგათთან ჭიდაობა ჩვენი საქმე არის. ჩვენი საქმე არის, რომ აქ ჩვენ ქვეყანაში შიგნით ჩვენს სამოქალაქო საზოგადოებასთან, საზოგადოებასთან და ჩვენ ხალხთან გავარკვიოთ, რა არის თეთრი და რა არის შავი. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ამ პანდემიამ აჩვენა, რომ ძალიან გონიერი ხალხია ქართველები, ორგანიზაცი თვითორგანიზების უნარიც გააჩნია, ისიც გააჩნია, რომ ასე ვთქვათ, საკუთარი ქვეყნის სასიკეთოთ შეიკრას და ასე ვთქვათ, გაიტანოს თავისი სათქმელი და თავის გასაკეთებელი. ამიტომ მე აბსოლუტურად არ მადარდებს ახლა ამათი გამოუშვებენ თუ არ გამო, ეს უფრო დიდი ტვირთია. სანამ ესენი ციხეში იყო, მე ვთვლი, რომ განსხვავებით ბევრისგან, რომ სალომე ზურაბიშვილი არის ბრძენი ქალი, დიდი გამოცდილების, ევროპული აზროვნების, ევროპული პოლიტიკის ცოდნე და მსოფლიო პოლიტიკის ცოდნე. მაგან გააკეთა ნაბიჯი, რომელიც ძნელი წარმოსადგენი იყო ნებისმიერი სხვა პოლიტიკოსისგან საქართველოში. თავის თავზე აიღო დარტყმა, ნუ ეს დარტყმაც ეხლა თუ იმაში ჩავიხედავ, ხა თუ უნურების მეტი რა არის ამ ქვეყანაზე, მაგრამ გონიერი ადამიანი ყველა მიხვდება, რომ რამხელა პრობლემა მოხდა. მის სიტყვაში და გამოსვლაში ეს კაფეთ იყო ხაზგასმული და მან თქვა, რომ როცა დევს ფსონათ, ესე ვთქვა, ქვეყანაში მშვიდობა და ნუ როგორც კი ამაში ერევა ამერიკის სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე, რომ საკითხში ერევა, იქ უნდა დაფიქრდე ძალიან სერიოზულად. მაგრამ ბატონო, დღეს შექმნილი ვითარება, მე ნახე ინტერნეტში იძებნება 2011 წლის სტატია, სადაც თქვენ კაფიოდ მაშინაც ესე ვთქვათ ამბობდით, რომ ეს ძმები რურუები არიან სკანდალური პირები, მათ 26 მაისად პასუხისგებლობა აქვთ და ასევე სხვა ძველ საქმეებში. როცა ახსენეთ მერაბიშვილი, როცა საუბარი არის დღეს ადამიანზე, რომ დღეს უცხო ბრალდებაშია ეჭმიტანი, თუმცა ხა მის მიმართ ბრალდებები აქვს 90-იან წლებში დაღუპული ოჯახისგან გადარჩენილ დასაც. ოჯახებს? ხო, ეს კი არა, რამდენიმე ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი ჩანს და ეს ბრალდება მან ციგნათაც გამოსცა და ნუ ყოველ შემთხვევაში დღეს საინფორმაციო სფეროს აქტიური, ეს ვთქვათ, აქტორია, ხო, საუბრობს ამაზე. ამის მიუხედავად დღეს, ანუ მე სხვაგან მივდივარ, მიუხედავად იმისა, რომ საუბარი არის დღეს ნიკარურუა დაიღუპა, გარდაიცვალა, საუბარია მის ძმაზე, შეიძლება თუ არა ეს ფაქტორი იყოს შემაფერხებელი იმ პროცესის ოპოზიციის მხრიდან, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს და რაც უნდა დასრულდეს ამ საარჩევნო კამპანიაში. ოპოზიციის მხრიდან შემაფერხებელი პროცესი ვერაფერი ვერ იქნება. ანუ გამოიყენა ეს არის ხმაური ატეხილი, იმ ქარიშხალი წყლის ჭიქას ქარიშხალი, არაფერი შეპყრობა იქნება ვერ იქნება უბრალოდ, იმიტომ რომ საკმაოდ გონიერი ადამიანები არიან საქართველოში, რომელთაც ესმით, რომ არ იქნება ამ სისტემით, იქნება იმ სისტემით. ჩააგდებენ ამ სისტემას, მიიღებენ იმ სისტემას. არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ ქართულ ხალხს ჩვენივრად ესმის და მე მაინც და მაინც რო გითხრა, რომ ნამეტანი დარდობს იმაზე, რა სისტემით იქნება არჩევნები, ეგრე არ არის. ქართველებს ჭირდებათ არჩევნები, არჩევნები წესიერი და შესაძლებლობა, რომ აირჩიონ ის ხალხი, ვისაც ისინი თვლიან კარგებად და არა ვისაც თვლის ამერიკის სენატი, ან თქვათ ევროკავშირი. სხვა ახლა რურუასთან დაკავშირებით მე რას ლაპარაკობ და შენ რას ლაპარაკობ, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. თავის დროზე ეს ჟურიკა რურუა ინტერპოლის მიერ ძებნილი, გადმოცემული იყო ამერიკის
აფრიკის შეერთებული შტატების მიერ საქართველოსთვის და იყო ორი საქმე, ერთი იყო ასე ვთქვათ გატაცება და გამოძალვა და მეორე იყო კლელობის ეჭვმიტანილი იყო ამ საქმეებით გადმოცეს. ეხლა შენ როგორ ფიქრობ? მე შენ ვიღაცამ კიდე აქ საქართველოში იცის რა წარმოადგენს ჟორიკარურუა და ამერიკის დაზვერვამ არ იცის, ან ვთქვათ სხვა დაზვერვამ არ იცის, ყველამ ყველაფერი იცის. უბრალოდ დღეს მსოფლიოში ესეთი დემოკრატია საქ ესეთი სახე და ესეთი სახადი გვაქვს ჩვენ ამ დემოკრატიის, იმიტომ რომ ამის ალტერნატივა არის ავტორიტარიზმი, რომელიც ხინვალში დგას, აგერ ლულები აქვს მოშვერილი ჩვენსკენ და სოხუმში დგას. სხვა სისტემა არ არის, ორი სისტემა. არც ერთია კარგი, არც მეორე. ეგ ჩემი სიტყვები არა, ეგ ჩერჩილმა თქვა თავის დროზე, რომ დემოკრატია აბსოლუტურად კაი სისტემა არ არის, მაგრამ უკეთესი ჯერ არავის არაფერი მოუგონიაო მსოფლიოშიო. ესეთია დღევანდელი დემოკრატია და ჩვენ არჩევანი უნდა გავაკეთოთ. ქარავანი მიდის, ან ხარ ამ ქარავანში და მიყვები. იმ ქარავანს თავის წესები აქვს. შენ ვერ უკარნახებ წესებს ქარავანს, იმიტომ რომ იქ დიდვაჭრები არიან დიდი შესაძლებლობებით. შენ იქ შენთვის შენი ორიგინალური ნაკეთობებით, შენი შესაძლებლობებით საინტერესო ხარ. ეს საინტერესოობა უნდა გამოიყენო, მაგრამ უნდა იყო პრაგმატული. ჩვენ სალომე გადადგა პრაგმატული ნაბიჯი და მაგალითი აჩვენა პრაგმატიზმი, სწორე. მაგით დაიწყო. ეხლა როგორ ფიქრობ? მე და ისე ვიმეორებ. იქ არიციან ვინ არის უგულავა ოქროში, მაგრამ დღევანდელი დემოკრატიის წესი არის ოპოზიციის არსებობა. ის რომ საქართველოში ესეთი ოპოზიცია, ამას ვერ მოუკითხავთ ვერც რიშს და ვერც კუბილიუსს. ამას მოუკითხავთ საკუთარ თავს. ოპოზიცია უნდა იყოს. ოპოზიციის და პოზიციის და თავრობის დაპირისპირება არის დემოკრატიის პრინციპი. ასე იგი, მაგრამ საქართველოს ჩვენ ყავს ოპოზიცია, მათ შორის თავარი ოპოზიციური ძალა, რომელიც უკვე ქართული ოცნების მართლობის განმავლობაში წლების მანძილზე ის ამტკიცებს, რომ ქართული ოცნება არ არის არც ლეგიტიმური, მას არ აქვს უმრავლესობა. ყველა არჩევნებზე ის გამოდის პროექტ, რომ აი ხა ჩვენ მას დავამარცხებთ. ანუ მათის მნიშვნელოვანია საკუთარი ამომრჩეველი რაღაცა აი ესეთი ფანატიკური ერთგულებით შეინაჩუნონ. ეს არის საქართველოში არ არის. არა, ნუ ეს არის მათი სტრატეგია, მე მგონი ჩვენთან ეს ბევრად უფრო რადიკალიზებულია. აი ამ ფონზე თუ დაუშვებთ იმას, რომ დღეს ოპოზიცია გრძნობს, ხა თქვენ წყופილ ხართ ოპოზიციაში, აქტიურ პოლიტიკაში და გრძნობთ ხო რაღაც მომენტში ხა ძალა რამხელა აქვს იმ მომენტში ოპოზიციას. გრძნობენ თუ არა ესენი და მე მგონია რომ გრძნობენ, რომ გარდაუვალია მარცხი ოქტომბერში და ამიტომ იმისთვის რომ ეს ამომრჩევლის ბაზა შეინარჩუნონ, ცდილობენ რომ უფრო აბა როგორ წარმოგიდგენია? აბა როგორ წარმოგიდგენია? აბა როგორ წარმოგიდგენია? ანუ ამერიკაში ეს არ ხდება დემოკრატია. აბა როგორ წარმოგიდგენია რომ საარჩევნო პროცესის დელეგიტიმაციას სიულის შეშროების თანამშრომელი, რუსეთის უშიშროების თანამშრომელი გრიგოლ ვაშაძე ზის ბოკერიასთან ერთად, რომელსაც თავის პატრონი ყავს იმ ქვეყანაში, აბსოლუტურად საპირისპირო იმის. როგორ წარმოგიდგენია რატო შედან ერთად? ერთადერთი მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენივრათ ეს რომ შექმნან სურათი გაერთიანებული ოპოზიციის, რომელსაც არანაირი ერთიანობა არ აქვს, რომელიც გაჟღენთილია კრიმინალით, ეს იყო ბარბაროსების ხელისუფლება და ეს ხო ქართველმა ხალხმა იცის. ეხა იქ ისე ვიმეორებ, კუბილიუსი ლიტვის პრემიერ-მინისტრი რას ფიქრობს? ეს მეორე ხარისხოვანია. რა თქმა უნდა, მაგას გავლენა აქვს საერთაშორისო ასპარეზზე. მაგრამ ეს არის შანტაჟის ენა და ეს შანტაჟის ენა მაგას მოუბრუნდება. როდესაც შე ხო ქართველ ხალხს ეუბნები, რომ ის დახმარება, რომელიც გამოყო ევროპამ, გაგიჩერებთ. შენ ვის უჩერებ? ჩვენ გვიჩერებ? რატო გვიჩერებ ჩვენ? ჩვენ რა დავაშავეთ? ის რომ უგულავა ხაზინის ქურდია, ეს ქართველი ხალხის დანაშაულია, ან რასაც ოქროაშვილი წარმოადგენს, ან რასაც რურუა წარმოადგენს და ეს თელმა ქვეყანამ იცის. ეხლა ჩვენი მოგონილი ხო არ არის ბოროტების საძმო? მე არ მომიგონია არც მაგათვის არაფერი და მაგრამ რაც არიან ჩვენ ხო ყველამ კარგად ვიცით. ეს ხო სულ ეხლა ახამდელი წარსულია. ეხლა 2000 წლის წინ რა ხდებოდა საქართველოში? ის არის მატიანეში აღწერილი და აქ ცოცხალი ხალხია, რომელიც იძახის პირდაპირ. ცოცხალი ხალხი არის, თუმცა გავიდა 30 წელი ბევრ ადამიანს. მე რა საზოგადოება? კი ბატონო, ამომრჩეველი დღეს ვინც არის, ზუსტად ის ხალხია. თავისი ასაკით. რომელსაც ძალიან კარგად ხახსოვს ეს წლები და მათი ჩადენილი საქმეები ახსოვს ძალიან კარგად. ეს ყველაფერი დევს ინტერნეტში, ეს ყველაფერი ჩანაწერები, ვიდეოები, გამოძახილები, დანაშაულობები, საძმოები, სასიკვდილოები და ფილმები ამაზე გაკეთებული არაერთი. ეს ხო ყველამ იცის. ამიტომ ჩვენი მთავარი ეხა დღეს ჯერ ისერ უნდა დავმშვიდეთ. ეს ისე ვიმეორებ. ეს ქარიშხალი, რომელიც იმ
ნაპარი ქურდი, ნაპარი და ნაკურდალი. აი თქვენ ეთერში იყო გუშინ სააკაშვილი რა წარმოადგენს, ხო? დედის ხარჯზე ცხოვრობ საწყალი, დედამის იძახის რომ 10000 დოლარი მაქვს, ხელფასი იმაშიო უნივერსიტეტში იტყუება. რომ თქონდეს 10000 დოლარი, 3 მილიონიან სახს როგორ აი შე მათემატიკა ხო? უკრაინაშიც ბევრი. ხო, მათემატიკა ხო არის, არა? ხო შეიძლება უბრალოდ იწო გამოიწურა ბატონო. მე ფიქრობ რომ საზოგადოება ყველაფერში კარგად ერკვევა. მე აი გამაოცა რა, აი ამ სამათვემ, ქართველების სამათვემ გამაოცა. მე დავინახე რომ არა მარტო ქართული საზოგადოება, არამედ ქართული სახელმწიფო შედგა. ჩვენ ცდილობენ რომ წაგვართონ სუვერენიტეტი. ერევიან ძალიან უხეშად ჩვენ შიდა საქმეებში. ცდილობენ ჩვენზე ზეწოლა მოახდინონ. სამარცხვინო განცხადებებს აკეთებენ, მაგრამ ეს ჩვენი განსაზღვრელი არ არის. ეს ჩვენი განსაზღვრელი არის აქ. ჩვენ ამაზე ვერდიქს გამოვიტანთ ოქტომბერში. იქ გამოიტანენ ვერდიქს იმათი ამემჩევლები, იმათი იგი კახიანმა დღეს თქვა რომ სადაც ივლისში უკვე იქნება ეს კემანანდე პროცედურები გავედა პენსიაზე გატანილი, ჩვენ ამ მომენტისთვის უფრო გამოჩნდება საითმილის ქართულის პოლიტიკური სპექტრი, კიდე არაერთხელ შევხვდებით ამ ეთერში. დღეს კი დღის ქრონიკა დასრულებულია, ჩვენ ეთერში დავბრუნდებით 5-6 საათიანი ქრონიკის შემდეგ. ნახვამდის.